პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავფიქრდეთ იმ საკითხზე, რომ რეალურად ეს განათლება არის თავისთავად თვით მიზანი, თუ არის რაღაცის ინსტრუმენტი ქვეყნისთვის, სახელმწიფოსთვის, საზოგადოებისთვის და არის თუ არა ის ცვლილებების, მნიშვნელოვანი ცვლილებების და საზოგადოების განვითარების მთავარი მამოძრავებელი ძალა. ანუ განათლება არის განათლებისთვის თუ განათლება არის განვითარებისთვის, მომავლისთვის და ასე შემდეგ. საქართველოში განათლებაშიც არის სოციალური დისბალანსი და სოციალური უფსკული არის ღრმავდება დღითი დღე. ეხლა რა გვაჩვენებს ამას, ხო? ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ სახელმწიფო ყველა ადამიანს, ყველა ადამიანისთვის უნდა უზრუნველყოს თანაბარი სასტარტო პირობა. ეს რას ნიშნავს? რომ ესე იგი ადამიანი, როდესაც სკოლას ამთავრებს, მას უნდა გააჩნდეს ისეთი უნარები და ცოდნა აკადემიური, რომელიც მას საშუალებას მისცემს ან გააგრძელოს სწავლა სხვა საფეხურზე, ეს უმაღლესი იქნება თუ პროფესიული, ან წავიდეს შრომის ბაზარზე. ამ შემთხვევაში ჩვენი განათლების სისტემა სამწუხაროდ ვერ ახერხებს ასეთი შედეგის დადება, საჯარო განათლების სისტემა, და ოჯახებს უწევთ იმ მოთხოვნებისთვის შესაბამისობამდე თავიანთი შვილების მიყვან, შესაბამისობა მიყვანისთვის გარკვეული დამატებითი დანახარჯების გაწევა. აი ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ვიცით, რომ რეპეტიტორობის ფენომენი როგორ არის გავრცელებული საქართველოში და კერძო სკოლების განვითარება როგორ ხდება და კერძო სკოლებზე მოთხოვნა როგორი მზარდი არის სულ და ასე შემდეგ. რაც არც ერთი და არც მეორე თავისთავად ცუდი არ არის, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ ამ ფონზე ადამიანები, რომლებსაც ამაზე ხელი არ მიუწვდებათ, რჩებიან აბსოლუტურად გარიყულები და ხდება ამ ადამიანების მარგინალიზაცია, მაშინ როდესაც სწორედ ასეთი ადამიანებისთვის არის შექმნილი საჯარო განათლების სისტემა. დღესდღეობით მოსწავლე და მასწავლებლის ინტერაქცია არის მთავარი საგანმანათლებლო აქტივობა ადამიანის ცხოვრებაში. შესაბამისად, აქ უნდა იყვნენ ის ადამიანები, გაძლიერებულები, ის ადამიანები, რომლებიც უშუალოდ არიან მიმტანი განათლების მოსწავლემდე. აი ეს არის სკოლა, მასწავლებელი, მშობელი. სოფლა სკოლა რო გაქვს, ერთად დაწესებულება რაღაცა ინსტიტუცია, რომელიც ადამიანმა შეიძლება თვალით ნახოს, რომ რაღაცა სახელმწიფო ინსტიტუცია. და ეს სკოლა, წარმოიდგინეთ, პირველის ნახევარზე იკეტება. ამ სკოლაში კომპიუტერები დგას, რაღაცა არის, ის არის, პროექტორი აქვს, ინტერნეტი აქვს, ამათ სახლში არაფერი არ აქვს. პირველს ნახევარს ბოლოზე რომ დაირეკება, მასწავლებლები და მოსწავლეები ახტებიან ერთმანეთს, გამოასწრონ იქიდან და გამორა დაკეტავენ ამ სკოლას და წარმოიდგინე, მთელი დრო, ანუ მისი რესურსის რაღაცა 20% იყენებს ის სოფელი ამ სკოლისა. ვერ დავაფასეთ მასწავლებლის პროფესია სათანადოდ. ანუ ახალფასის დღეს მასწავლებლები მუშაობდნენ, კი ვიცით, და შესაბამისად ეს იწვევს ერთი სხვლი მოტივაციის გაქრობას, დისკვალიფიკაციას, ახალი კადრების შემოსვლის პრობლემას, იმიტომ რომ არ არის სასურველი პროფესია ახალგაზრდებისთვის. მაქსიმალურად უნდა გადავიდეთ შედეგზე ორიენტირებულ განათლების სისტემაზე. ბევრმა ქვეყანამ საკვები შეტანით სკოლაში. ძალიან ის პრობლემა მოაგვარო, რომ ბავშვები უფრო დიდხანს დაიტოვა და ის ბავშვები, რომლებსაც მაგალითად მშობლები არ ყავს სახლში, რომლებიც აუჯდებიან, რაღაცას დაელაპარაკებიან, თუნდაც იმ საგანთან დაკავშირების, რომელიც რაღაც დავალება აქვს და რაღაცა და ეს რაღაც აი და დააბრუნოს, სკოლა უნდა დაუბალანსოს. აი განათლების სისტემა არის, სადაც არის ძლიერი მასწავლებელი, სადაც არის სწორად განსაზღვრული აუცილებელი სასწავლო მასალა, რომელიც უზრუნველყოფს ადამიანში არა მარტო რაღაც კროსვორდების შემსები ტიპის გაზდას, არამედ ადამიანს, რომელიც არის განვითარებაზე ორიენტირებული, ამის შესაძლებლობა აქვს. და ამ ყველაფრისთვის ჩვენ უნდა შევქმნათ აი ეს სისტემა, სადაც კარგი შეფასების სისტემა, კარგი მასწავლებელია, კარგი პროგრამაა და ამ ყველაფრისთვის ქვეყანას აქვს ფული.